ახლესი მოდის ტენდენციები უძველესი ქართული ძეგლების ფონზე. ჯორჯიან ფაშენ ვიკი მეტეხის ხიდზე ავთანდილის ჩვენები გაიხსნა. აქ თითქმის ყველა სფეროს წარმომადგენლებს ნახავდით: დიზაინერები, მოდელები, მომღერლები და პოლიტიკოსებიც კი. გარემოცვა ისეთია, აქეთნარი ყალა მეტეხი, რომ რაღაც ძალიან კარგი სანახავმა გველის წინ. ძალიან გამიხარდება, თუ ამას ექნება ბოლომდე სისტემატიური სახე. ეს არის არა მარტო, როგორ გითხრათ, კაი ფრჩხილებში პონტი, ასე ვთქვათ. არამედ ეს ჩემი აზრით უნდა იყოს წესი ცხოვრების. მას შემდეგ, რაც აქ სურათს გადაიღებ, შეგიძლია ჩათვალო, რომ უკვე ოფიციალური წევრი ხარ ჯორჯიან ფაშენ ვიკის. სამოსისა და გარეგნობის დემონსტრირება ფოტოგრაფების წინ, რა თქმა უნდა, ყველა მოახდინა. ზოგიერთმა მათგანმა ჩვენების დაწყებამდე ავთანდილის მიმართ კომპლიმენტებიც არ დაიშურა. სკვიპინიძე როცა არის ავთო, გამორიცხული არ ვარ მიყო. შენ ვინ გაცმევ? მე ყოველთვის მაცმევ და ავთო სკვიპინიძე ჩემი პირველი ზმანი სასწელო ჩასაცმელი ავთომ გამიკეთა. ფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი ჩვენება იქნება, როგორც ავთანდილის ყველა ჩვენება. მეტეხის ხიდი ფეშენ ვიკის გახსნისათვის ორგანიზატორებმა იმიტომ შეარჩიეს, რომ უცხოელ დიზაინერებს ქართულ კულტურაზე ესე თუ ისე წარმოდგენა შექმნოდათ. არჩიეთ, რომ მაქსიმალურად ისეთი პროგრამა და ისეთი ადგილები შეგვარჩია ამ ყველაფრისთვის, რომ ამ მცირე ვადაში შეძლებს დაგვარათ ყველა რესურსი გამოგვეყენებინა იმისათვის, რომ გაეცნოთ საქართველოს. და ცოტათი ცივა, მაგრამ აი კარგია, ისეთ საშემოდგომო ძალიან კაი დღესასწაულია და იმედია თვითონ ჩვენებაც მოგვეწონება და სიცივეს ავიტანთ ცოტა ხანი. ზურგის ქარი გიბერავს ხო? ზურგის ქარი მიბერავს, მაგრამ მაინც არნებდები. ან ფეშენ ვიქსა, რომელი მუსიკა იქნება ისეთი რა, რომ ძალიან უცხო იქნება, ის იქნება, რასაც არ უკავს საერთოდ. მიყავ ხარ მუსიკას? აი აკავრობა ყოველს აიყვანს, ყოველს. სკვარში ხარ წაიყვანს? არა, არა, არაფერს. ჩვენება, რა თქმა უნდა, დაგეგმილზე გვიან დაიწყო და ტრადიციულად არც სტუმრებისთვის აღმოჩნდა საკმარისი ადგილი. აბრეშუმისა და შიფონის გლამურული კაბები დიზაინერის შთაგონების წყარო დოჯინა იყო, რომელიც ავთანდილმა ფეშენ ვიკისთვის გააცოცხლა. კრისტალის ჯვრები კოლექციის მთავარი დეტალი იყო. ქართულ ბომონც ავთანდილის კოლექცია მოეწონა, დიზაინერმა კი უამრავი მილოცვა მიიღო, რაც მთავარია თავად ყველაზე კმაყოფილი ჩანდა. აი ამ სივრცემ მომცა ეს თემა. ქარი, სივრცე, გოგოები, ყველა ძალიან მეიქაპი, აი ყველაფერი ძალიან, ყველა ადამიანი თვითონ იმუშავებს ძალიან კმაყოფილი. კოლექცია ნამდვილად შთამბეჭდავი იყო, თუმცა ზოგიერთ მოდელს პოდიუმზე სიარული უჭირდა. ეს ალბათ მაღალქუსლიანი ფეხსაცმლის გამო, რომლის ძირით სავარაუდოდ არაკომფორტული იყო. ძირითადად ეს სიმაღლის ფეხსაცმელი მაცია და მე ვფიქრობ ძალიან პრაქტიკული, უბრალოდ მიჩვევაოდა, მეტი არაფერი ესეთ ფეხსაცმელზე სიარული. ძალიან პრაქტიკული, საჩემო კოლექცია იყო. არ მომეწონა თქო, არ ვამბობ, უბრალოდ ახალი არ იყო არაფერი. რა ცელოდებოდი შენ მაგალითად, რომ მოდიოდი? ანუ უფრო პომპეზურ სანახაობას. შენი სანახაობა იქნება პომპეზური? ჩემი არის თემატური ბოსური თემა ავიღე და იქნება ძალიან ესეთი ხიარული კოლექცია. ნახოთ, რამდენად პომპეზური იქნება სხვა დიზაინერების ჩვენებები ფეშენ ვიკის ყველა საინტერესო სიახლეს ნიუს ბოქსი გაგაცნობთ. ჯორჯიან ფეშენ ვიკის მეორე დღე, მოქმედების ადგილი რუსთაველის თეატრი. დღეს აქ ქართულს უკრაინული მოდა შეერწყმება. ჩვენებები ორ დარბაზში მიმდინარეობს. ბალრუმის ბექსტეიჯში კი შემზარავი გარემო დაგხვდა. შავებში შემოსილი, პირბადეებით დაფარული სისხლიანი მოდელები. გიორგი ფანცულაიამ თემად ქვრივი ქალი აირჩია. ტყავი, შიფონი, დერმატინი, რეზინა. ეს იმ ქსოვილთა ჩამონათვალია, რომლებითაც ახალგაზრდა დიზაინერმა ავტოკატასტროფაში დაქვრივებული ქალი შემოსა. თუმცა მის ჩანაფიქრს ზოგი ვერც კი მიხვდა. გიორგი ჩემი მეგობარია და გამიჭირდება მისი კრიტიკულად შეფასება, მაგრამ უფრო გრაფიკულ კოლექციას ველოდი. შეიძლება იმით გავმართლოთ, დღეს ვამპირები მოდაშია. არა, ვამპირული იყო, იმიტომ რომ კატასტროფაში მოყოლილი ქვრივი ქალი იყო. ეს კატასტროფა მოხდა და დაქვრივდა იქვე ქალი. ჩვენებამ სხვადასხვა შეფასებები დაიმსახურა, თუმცა ზალიკო ბერგერი ერთადერთი იყო, რომელიც კოლექციის სანახავად ჩვენების დამთავრების შემდეგ მოვიდა. მე მომეთი გიორგი ფრანცულაის ჩვენებაზე, საინტერესო ჩვენება უნდა იყოს. ეხლა დამთავრდა ჩვენება. ვუმარავით, მანამდე მოვედი.
ეგ იმაში რა ვი YouTube-ზე მოვხვდები მე მგონი. ჩვენებებს შორის ის დიზაინერებიც მოვინახულეთ, რომლებიც შოურუმში საკუთარ გამოსვლებს მოუთმენლადელიან. სულ დამავიწყდა აღმენიშნა, რომ დღეს მე მაწვია უნიჭიერესი დიზაინერის აკანანიტაშვილის ქმნილება. აკა რატომ ესეთ ვერცხლის ფერებში? აი ტონალობებიდან გადავწყვიტე, რომ ეს ფერიც კარგად იქნებოდა რა ფერში. მე მაწვია ჩემი მეგობრის ქეთი ჩხიკვაძის კოსტუმი, დღეს აქვს მას ჩვენება და პაპიარა. აკა და ქეთი ჩხიკვაძე აქაც ერთად არიან. ქეთის კლასიკური კოლექცია სპორტული ელემენტებით გამოსვლისათვის ემზადება. ვარ ეიფორიაში, ძალიან მიხარია. თან ერთი სული მაქვს, როდის დამთავრდება, რომ აი თავისუფლად ამოვისნ თქო. ეხა მოვედი 1 საათია და უკვე არიან სურველები, აი იქითაც დგანან უკვე და რაღაცებს მეკითხებიან, ნახოთ რა იქნება. გიორგი ფანცულაია შემდეგ ჩვენებისთვის ირაკლი რუსაძე ემზადებოდა. მას იმოცხოვ დიზაინერებზეც ვკითხეთ აზრი, რომლებიც ამ მოდის კვირეულში მიიღებენ მონაწილეობას. არა, აკარა ჩემკუმ. გასპაჯევკა. არა, რადიკალურად განსხვავებული სტილი აქვს. თავად ირაკლის ჩვენებაზე არეული ქსოვილებითა და ფერებით შესრულებული კომპოზიციები ვიხილეთ. რუსაძისეული არასტანდარტული ჭრილები გაზაფხული-ზაფხულის კოლექციაშიც იყო გამოყენებული. ჩვენებებს უცხოეთიდან სპეციალურად ჩამოყვანილი სტუმრებიც ესწრებოდნენ და შეფასებები მათგანაც მოვისმინეთ. საინტერესო იყო ის, რომ ყველა დიზაინერის კოლექცია განსხვავებულია. ეს საკმაოდ სახალისო იყო. ქართული კულტურაც ძალიან მომწონს. ქალაქის დიზაინი, ფაბრიკები, ყველაფერი საინტერესოა. ამას პრესასთან არ უნდა მომბობდე, მაგრამ მე არ ვარ მოდის ექსპერტი. მე კულტურის სფეროს წერალი ვარ და კულტურულ ივენთებზე ვწერ. ცნობილი სახეები ჰოლივუდური ღიმილით და მათი ნარჩევი სამოსი. აქ ხომ ყველა კრიტიკული თვალით ყურებს. ქართული მოდის კვირეული კი საკუთარი გარდერობის საჩვენებლად საუკეთესო საშუალებაა. მაცვია ბალენსიაგას პიჯაკი, მაცვია კრისტიან დიორის შარვალი, კრისტიან ლობუტანის ფეხსაცმელები, შანელის ჩანთა, ჯეი კრუს მაიკა. ყველენ ვიყიდე ყველაფერი მომა. შაღაშვილი გიორგის ჩექმები, ირაკლი რუსაძის შარვალი, ირაკლი რუსაძის წინა კოლექციის ტყავის კურტკა, ხალათით იმედია მედამჩება. ანაზღაურობა იმდენად დაბალია ხოლმე, რომ ჯობია საჩუქარი გამიკეთო. ანდრე ტანის უკრაინელი დიზაინერის კოლექცია ქართულმა მაყურებელმა ერთ საღამოს ორჯერ თანაც მიყოლებით იხილა. თუმცა საჯარო ბიბლიოთეკაში კოლექციის ხელმეორე სანახავად თავი ბევრმა არ შეიწუხა. Smart Couture-ის სტილის შემქმნელი დიზაინერის ჩვენება დამოუკიდებელ ხალხს ეძღვნებოდა. პასტელურ ფერებში შესრულებულმა კოლექციამ ბევრზე მოახდინა შთაბეჭდილება. თავად დიზაინერმა კი ის სტერეოტიპი დაანგრია, რომ უკრაინელი ქალები ყველაზე ლამაზები არიან. Могрузинские девушки самые красивые. ქართული გოგოები ყველაზე ლამაზები არიან. სიმართლე რომ გითხრათ, აქაც თილამაზმანების თანხას არც მოველოდი. პროფესიონალები და ძალიან ხიარულები არიან. ისეთი მაგარი ქართული ცეკვები შემისრულეს ბექსტეიჯში, რომ ყველა შემიყვარდა. ჩვენი მოდელები პატრიოტები აღმოჩნდნენ და ყველას ქართველი დიზაინერების ნაშრომები ამჯობინეს. ხო, მანიკა ასათიანმა ჩვენა ქართული ცეკვები ჩაატარა. ქართველები უფრო მომეწონა, მაგრამ ძალიან კაი კოლექცია ჰქონდა. თავისებური, ქალური, ყოველთვის დახვეწილი. ჩემი ფავორიტი გუშინდელი ავთანდილის ჩვენება იყო. ქართული მოდის კვირეულის მეორე დღემ დაუგეგმავად ექსტრემალურად, თუმცა მოდურად ჩაიარა. ჩვენ წინ კიდევ ბევრი ქართველი თუ უცხოელი დიზაინერის ჩვენება გველის, ასე რომ მოამზადეთ კრიტიკული შეფასებები. ჯორჯი